ვლაპარაკობთ ყველაფერზე. ვლაპარაკობთ ჩვენს ცხოვრებაზე, გამოწვევებზე, წარმატებებსა თუ წარუმატებლობაზე. ვლაპარაკობთ შეუზღუდავად, თქვენთან ერთად, ადამიანებთან, რომლებსაც გაინტერესებთ რა ხდება ჩვენს გარშემო. რა ხდება კულტურაში, სპორტში, განათლებაში, ეკონომიკაში, პოლიტიკაში. ვლაპარაკობთ ყველაფერზე. ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს 17-დან 18 საათამდე. ძველი ქალაქის ეთერში. FM 107.9. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო FM 107.9-ზე თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს გადაცემას ვლაპარაკობთ ყველაფერზე მე მისი წამყვანი ქეთევან ბერძენიშვილი გახლავართ. საქართველოს მთავრობამ გააგრძელა ეგრეთ წოდებული წერტილოვანი შეზღუდვები და საქართველოს სამ დიდ ქალაქში თბილისში, ქუთაისსა და რუსთავში 1 მარტამდე აიკრძალა ტრანსპორტის მოძრაობა, 1 თებერვლამდე, როგორც ისინი ამბობენ, აკრძალულია სავაჭრო ცენტრების მუშაობა, ხო და იძახიან რომ 15 თებერვლამდე არ გაიხსნება ღია ტიპის სავაჭრო ობიექტები. ამ ხნის განმავლობაში 28 ნოემბრიდან დაიწყო ეს შეზღუდვები და მხოლოდ საახალწლო დღეებში 4 დღით იყო გახსნილი სავაჭრო ცენტრები. ამ ხნის განმავლობაში ადამიანები, რომლებიც აი ამ მიმართულებით მუშაობდნენ, მათ შორის არის არესტორნე ბიზნესი, მათ შორის არის სასტუმრო სახლები და ასე შემდეგ, ძალიან დიდი პრობლემების წინაშე დადგნენ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ სავაჭრო ცენტრის გრანდ მოლის მმართველი ქალბატონი ნატო დანელია, რომელიც ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ და ალბათ ბევრმა თქვენთაგან მაიცის, არის ძალიან აქტიური მოქალაქე და ის იყო მერობის ერთ-ერთი კანდიდატიც. ქალბატონ ნატო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და ალბათ თქვენგან ყველაზე საინტერესოდ იქნება აღქმული და ნათქვამი ის საკითხები და ის პრობლემები, რომლის წინაშეც თქვენი კოლეგები და თქვენ დაქვემდებარებაში არსებული ადამიანები დადექით, იმიტომ რომ ერთი არის, როდესაც დიდ ცენტრს მართავ, მაგრამ მეორე არის, როდესაც ამ ცენტრში შემავალი პატარ-პატარა მაღაზიების მფლობელები და ადამიანები აბსოლუტურად უკმაყოფილოდ რჩებიან, ხო? ერთადერთი შემოსავლის წყაროა, რომელსაც კარგავენ. რა შეღავათები მიიღეთ თუ მიიღეთ ამ ხნის განმავლობაში მთავრობიდან, რა დახმარება გასწია ხელისუფლებამ, ან გასწია თუ არა და რა როლი აქვს ასევე ადგილობრივ თვითმმართველობას აი ამ ყველაფერში? მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მე არ ვიყავი მერობის კანდიდატი, მე ვიყავი მაჟორიტარის 2016 წელს ვიყიდი კენჭის საქართველოს პარლამენტში, თუმცა დავრჩი აქტიური მოქალაქედ, სხვაგვარად არ შემიძლია, როდესაც ცხოვრობ უსაყვარლეს ქალაქში და მაწუხებს მისი პრობლემები და უამრავ ადამიანს ვხვდები ყოველდღიურად, ვიცნობ და ვისმენ მათ გასაჭირს ან კარგი ამ ბოლო დროს არაფერი მომისმენია, სიმართლეც ეს არის, ძალაუნებურად მიწევს ვიყო აქტიური ადამიანი. ეხლა რაც შეეხება ის რეგულაციების მოხსნა, რომელიც არის დაანონსებული 1 თებერვლიდან, დიდი შეღავათი ეს არ არის არავისთვის, საერთოდ არავისთვის არ არის ეს რეგულაციების მოხსნა დიდი შეღავათი, იმიტომ რომ არ ხდება კომპლექსური რეგულაციების მოხსნა, ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის არ გახსნა, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა საზოგადოებრივი ტრანსპორტის გარეშე. ვერც მომსახურე პერსონალი ვერ ივლის სამსახურში, ან მას უნდა ჰქონდეს იმდენად მაღალი შემოსავალი, რომ დააკომპენსიროს ის თავისი სარგებლიდან და ესე არ ხდება. უმძიმესი ეკონომიკური ფონი არის მთელ ქვეყანაში და რა თქმა უნდა ჩვენს ქალაქშიც. საზოგადოებრივი ტრანსპორტის არ მოხსნის გარდა ვთვლი, აგრეთვე ძალიან უსამართლო ვთვლი, რომ იხსნება მხოლოდ სავაჭრო ცენტრები, თუმცა მე მაქვს პირდაპირ ინტერესი დავიცვა ჩემი თანამშრომლები და გაიხსნა სავაჭრო ცენტრი, მაგრამ და თან შაბათ-კვირას არ იმუშავებსო? დიახ, ესე იგი შაბათ-კვირის გამოკლება ეს დაანონსებული არის, თუმცა მე ახლა მინდა ჩემ მეზობლებზე ვისაუბრო, რომლებიც არიან ღია ტიპის ვაზრობებში დასაქმებულები და მათ არ უხსნიან ამ ღია ტიპის ვაზრობას. რაც პირდაპირ მოქმედებს თქვენი ბიზნესის. ეს არასამართლიანი არის. უპირველეს ყოვლისა არის არასამართლიანი, ღია ტიპის ვაზრობები არიან მეტად დაცულები, რადგან აი ვენტილაციის განიავების პრობლემა იქ ნაკლებად დგას. მათაც შეუძლია დაიცვან იგივე რეგულაციები, რაც არის სახელმწიფოს მიერ დაწესებული და აი ესეც ერთგვარად ქმნის პრობლემას და რა კუთხით ახლა. უყურეთ, როგორც კი
დაიკეტა გამოიცა ბრძანება რომ შეზღუდვები დაწეს და აი იმ შეზღუდვების დაწესებიდან მეორე დღეს ჩვენი მეზობლები, ჩვენი მოქალაქეები პირდაპირ შუა ქუჩაში ახორციელებენ ვაჭრობას. არის უსაზღვრესი მდგომარეობა. ეს ხალხი იყვნენ კეთილსინდისიერი მეწარმეები და იმიტომ რომ რეგულაცია მოიტანა ესე და სახელმწიფომ არ გათვალა და ვერ გათვალა. და არა და მათ საბანკო ვალდებულებები აქვს ძალიან დიდი და სხვადასხვა ტიპის ვალდებულება. ეს ხალხი დადგა ქუჩაში და იქ დგა ძალიან საპატივცემულო ხალხი და ძალა უნებურად ისინი ჩადგენ უკანონო მდგომარეობაში და ესე იგი არც რეგულაციების დაცვა ხდება იქ, არც კანონში არ არის იესახესე საუბარი არ არის და ამ დროს ჩვენ ვინც ვართ კანონში მოქცეული მოქალაქეები, ესე იგი გრანდმოლი არ გამოვიდა ქუჩაში და არ დაიწყო კეჩის ვაჭრობებით ქუჩაში ვაჭრობა და დავჭით კანონში, ამ დროს ეს ჯოხი გადატყდება მხოლოდ ჩვენზე, იმიტომ რომ მე თქვენ გეტყვით რომ როგორც კი გაიხსნება რეგულაციები მოიხსნება 1 თებერვლიდან ჩვენ გვეყოლება ყოველდღიური მონიტორინგები, შემოწმებები, ზედამხედველობები, ხსნარები, ტემპერატურა 1000. კი, და ერთხელ უკვე გრანდმოლი დააჯარიმეს ძალიან დიდი თანხით. 10000 ლარიანი ჯარიმა იყო ამოწერილი, გვაქვს გასაჩვენებული ეს სანქცია დიახ. გამოთხოვილი ჰქონდა ჩვენ შრომის ინსპექტორებიდან ის ვიდეო ჩანაწერი და საერთოდ ძალიან არადემოკრატიული და არა ნორმაში ვხედავ, როდესაც ყაჩაღებივით გივარდება, არ აქვს მნიშვნელობა არც გაფრთხილება ყოფილა. რომელი მაკონტროლებელი ორგანოც არ უნდა იყოს, შრომის ინსპექტორება იქნება, თუ საშემოსავლო იქნება, თუ ვინ იქნება, თუ როგორ იქნება, არის ფორმა და წესი. მე ნამდვილად არ ვიყავი საქმის ხუთში, ისინი შემოვარდნენ, აი შემოცვიდნენ ყაჩაღებივით, ვითომ ეს იყო რაიმე არალეგალური ბიზნესი წარმოებდა იქ და ან ხალხი ეწეოდა არასამეწარმეო საქმიანობას და ეს იყო უბრალოდ აი ნერვების ფიქცია, ჩემი აზრით ხალბატონ ქეთი, ეს ყველაფერი ფიქცია, ფორმალობა, იმიტომ რომ თქვენ 1 მეტრის მოშორებით გრანდმოლის შენობიდან 1 მეტრს რომ გაივლით მარჯვნივ მარცხნივ წინ უკან დაინახავთ რომ იქ ქუჩაში პირდაპირ ქუჩაში ყოველგვარი წესების დაცვის გარეშე ყრია ჭუჭხში ნაგავში პროდუქტები და მე მახსოვთ მე და თქვენ ჩავატარეთ სამოქალაქო მონიტორინგი გქონდა 4 წლის წინ იყო ყავდა ჩვენ კიდევ ქუთაისიდან კი თქვენ ყოველკვირეულად ატარებდით ამას სხვადასხვა ჯგუფებთან ერთად დიახ და შედეგი რა არის შედეგი? შედეგი დადგა ის რომ იმ პერიოდში რაღაცა თითქოს აიკრძალა გარევაჭრობა, მაგრამ ახლა ისევ დაშვებული არის. სამსაკითხზე მე მიმართე ქალაქის მერს და ვიცე-მერს ბატონო გულავასაც და ეს იყო ალბათ მიახლოებით 3 კვირის წინ და ჩავაყენე საქმის მდგომარეობა არის აუტანელი, ენით აუღწევით წერილი, არასაკადრისი, არაღირსეული, შეუძლებელია და მე შემიძლია პირდაპირ ბრალი დავდო, რომ ეს ადამიანები არასრულებენ თავიანთ უფლებამოვალეობებს და აი უღირს მდგომარეობაში ჩააყენეს ქალაქი. ის მდგომარეობა რაც არის იქ, ეს არის მხოლოდ უღირსი ადამიანებისთვის შესაბერისი მდგომარეობა. თან ისინი არასრულებენ პრემიერის განკარგულებას, როცა ის მოგვიწოდებდა, რომ ერთი წუთით, როცა ის მოგვიწოდებდა, რომ აი მცირე საშუალო ბიზნესს უნდა კონდეს კონკურენტუნარიანი გარემო. ეს არ არის ბატონებო კონკურენტუნარიანი გარემო, როდესაც ჩვენ უნდა გადავიხადოთ შუქი, გაზი, ქირა, ძალიან ბევრი ვალდებულება აქვს, მილიონი ვალდებულება აქვს მეწარმეს და აგერ ყველა ვალდებულების გვერდის წავლით ჩვენივე გულის გასახეთქად ქუჩაში ის ადამიანები, რომლებსაც არავინ აქ მე მინდა შევეხო საქმეთა სამინისტროს, რომლებსგან მათ მე მაქვს უამრავი წერილი რომ აიყვანენ პირად კონტროლზე კომუნიკაცია არ მაქვს და არც ერთ განყოფილების უფროსთან რომ მოეწესრიგე, მაგრამ ეს აქ საუბარი არის არა მხოლოდ თქვათ საყოფო ცხოვრებო ნივთებით ან საცმელი და არამედ პროდუქტებით ვაჭრობაზეც, ხო? ესე იგი, რომელიც კიდევ უფრო თქვათ ბოლო ხანებში ტენდენცია დავაფიქსირე, რომ
წარმოუდგენელი ნივთებით ვაჭრობა ხდება უკვე გამოტანილი არის ტაფები, ქვაბები, ბალიშები, არასახლიდან გასაყიდიც სავაჭრო ქსელიდან გამოტანილი ტუფლები, ბიუსგალტერები, აი ყველაფერი იყიდება. ყველა ნებისმიერ საქონელს. მე მქონდა მაგ ადამიანებთან კომუნიკაცია, მკითხე, თქვა, როდესაც ანუ აგრძელები შევიდა ისევ ძალაში და მათ მითხრეს, რომ მათთან არავინ არ მისულა და არ უთქვამს, რომ არ უნდა ივაჭრონ, მაგრამ არც არავინ მისულა და უთქვამს, რომ უნდა ივაჭრონ. და ისინი არიან დამოკიდებული, პირდაპირ მითხრეს, რომ ჩვენ ვართ ადამიანები, მათ შორის ძალიან ბევრი ონკოლოგიური დაავადებებით და გარდა ამისა გვაქვს საბანკო ვალდებულებები, ჩვენ თუ კი არ ვივაჭრებთ, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავარდებით, მაგრამ თუ კი მოვა ვინმე და გვეტყვის, რომ არ შეიძლება, ჩვენ დავემორჩილებით. აი ეს არის მათი სიტყვები. ესე იგი, ქალბატონო ქეთი, ეს კანონის არცოდნა ეს არ თავისუფლებს ადამიანს მისი გარდაცვლისგან პირველი, მეორე, ეს ადამიანები თავად ვინც ქუჩაში არიან, არაფერ შუაში არ არიან. ჩემი პოზიცია არ არის მიმართული ამ ადამიანების დისკრედიტაციისკენ, მე არ მაქვს არავითარი ნეგატიური განწყობა ამ ადამიანს. სახელმწიფომ, გონიერმა, მართველმა, ადგილობრივმა ხელისუფალმა უნდა შეუქმნას ადამიანებს ის პირობები, ყოველ შემთხვევაში ქუჩაში არ უნდა გამოეყარათ. და ქუჩაში გამოყრით, უარესი ხომ მოხდა. კი ბატონო, და საუბარი იყო, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც აი ამ პერიოდში დარჩნენ უმუშევრები და გარკვეული ფინანსური შეზღუდვები აქვს, სახელმწიფო დაეხმარებოდა მათ და გარკვეულ კომპენსაციებს გადაუხდიდა, ხო? აი თქვენთანაც ხო იგი დარჩნენ არა ადამიანები უმუშევრები. ესე იგი, ქალბატონო ქეთი, სახელმწიფო კომპენსაცია ლამაზად ჟღერს, მაგრამ რამდენი რა პერიოდი, ხო? ეხლა ეჭვი არავის არ ეპარება ალბათ საქართველოში გონიერ ადამიანს, რომ 3 თვეში, თუნდაც 2 თვეში ერთხელ 300 ლარიანი სუბსიდირება არ არის არაფერი. როდესაც არ მუშაობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ადამიანებს ჩვენ გვჩვევია ოჯახიდან გამოსვლა, მაღაზიებში წასვლა, ამ ბაზარში წასვლა, გადაადგილება გვჭირდება. ესე იგი, ეს ხარჯი გარდა ამისა, დიდი საჩუქარი გველის ახლა ჩვენ ყველას აბსოლუტურად ჩვენი ხელისუფლებისგან დიახ, მას ჰქონდა მორატორიუმის დადების უფლება და ვეტოს დადების უფლება, ასეთ უმძიმეს პანდემიურ პერიოდში და ჩვენ პირველ რიცხვებში ყველანი მივიღებთ საჩუქარს კიდევ ერთ მთავრობისგან, ეს იქნება გაძვირებული ელექტროენერგიის, გაზის გადასახადი, რომელიც მერწმუნეთ უმწარეს ტვირთად თითოეულ მოსახლეს მეწარმეს, არამეწარმეს არ აქვს მნიშვნელობა და ეხლა ყველაფერზე მოიმატებს კიდე ფასები. ეს არის ჯაჭვური რეაქცია, რა თქმა უნდა და ამ ჯაჭვურ რეაქციას ვერ გადაურჩება ვერავინ აბსოლუტურად. ეხლა ცოტა გადავალზე პურთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ალბათ იცით, რომ ჩვენ პურს ყიდულობდით $260 რუსეთიდან დიახ და ეხლა ეს პურის ფასი იქნება უკვე 1 თებერვლიდან თუ არ ვცდები $300. ეს ძალიან დიდი თანხა არის, რომ ქვეყნის მასშტაბით გადავიყვანო და სახელმწიფო გეუბნება, დიახ, რა თქმა უნდა, სახელმწიფო გეუბნება, რომ მე მას დავასუბსიდირებ. ასევე გვითხრა სახელმწიფომ, რომ დაასუბსიდირებს ელექტრომოხმარებას იმ საწარმოებისას, ვინც აცხობს პურს. ახლა რას ქვია ქალბატონო ქეთი დასუბსიდირება? ის ჩვენი შეკრებილი ფული, ჩვენი კალათიდან შეტანილი ბიუჯეტში ფული სახელმწიფო აიღებს და იმ ფულიდან და მაგრამ იქ ხო ის დანაკლისი გაგვიჩნდება იმ ბიუჯეტში. სახელმწიფო კი არა, სახელმწიფო თვითონ წყვიტავს რომ დაასო და ესე რამდენიმე არის სახელმწიფომ თქვა დავასუბსიდირებ სასტუმრო ხო, ის აკლდება სხვა რამეს. რა თქმა უნდა და თუკი სახელმწიფოს ჰქონდა ასეთი სუბსიდირებების გაკეთების საშუალება, რატომ არ შეძლო სახელმწიფო? არ შექმნა, რომ ხდება ხო, იყომ ადამიანები ზიან და ფიქრობენ, დებეტი, კრედიტი იციან რა არის ხო? ხო ხდებოდნენ, რომ ეს შეუძლებელი იქნებოდა ბაზრული წესით, საბაზრო წესით, რომ რეგულაციებს ჩავჭარბო. ეხლა რა მოხდა? პურის წონა შემცირებულია კატასტროფულად. ყველა გრძნობთ ამას, ხო? ხელშიც რომ მოკიდო არა. რა თქმა უნდა
და პურის ზონა შემცირებული არის, ეს არის თოჯინების თეატრში ვცხოვრობთ. ფარსი, ტყვილი, პურის ფასი გაძვირებულია, პურის ზონა შემცირებულია და ეხლა გინდა ასუბსიდირონ და გინდა არასუბსიდირონ და ის სუბსიდირებაც უნდა შევიდეს მეწარმესგან. პური არის ერთ-ერთი ნორმატიული პროდუქტი, რომლის გაძვირებასაც ავტომატურად მოყვება სხვა ჯაჭვური რეაქცია არის საწვავი. ქალბატონო ნატო, მე მაინტერესებს თქვენ ახლა ბრძანეთ, რომ თქვა 3 თვეში ერთხელ ან 2 თვეში ერთხელ თქვა 300 ლარით იყო მთავრობისგან გაცხადებული. თქვენ გქონდათ შეხვედრა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან, რა წინადადებებით მიმართა და ისინი რა ტიპის მზაობას გამოთქვამენ, რომ თქვა ადგილზე ქალაქში არსებულ ბიზნესებს რაღაცით მაინც შეუწყობენ. ქალბატონო ქეთი, მე როგორც ერთ-ერთი ოპოზიციურად იშვიათობა ოპოზიციურად განწყობილი ხელმძღვანელი არ ქონია პატივი ერთხელაც კი რომ აი ვინმეს მე ხშირად მიმართავ მათ ვალდებულება შევკრიბონ მოგვისმინონ და რაიმე ტიპის დახმარება შეუძლია თუ ჩვენი დარგისთვის ეს უსარმაზარი ინდუსტრია არის შეუძლია და თუ დახმარება თუ არ შეუძლიათ ხელი რომ არ შეგვიშალონ მაინც ესე იგი დახმარებაზეც აღარა გვაქვს საუბარი ხელი მაინც რომ არ შეგვიშალონ და ადგილობრივი თვითმმართველობის ყველა დონის წარმომადგენელმა ალბათ იცის რომ ჩემი ტელეფონი ყველას აქვს ყველა შეუძლია და დიახ მე ვითხოვდი ამას სატელევიზიო ადგილობრივ ტელევიზიაშიც არაერთხელ განმიცხადებია, პოსტიც არაერთხელ დამიწერია, აგერ ცენტრალურ ტელევიზიებშიც მithქვია, რომ შევხვდით, დაგველაპარაკეთ, გაგვესაუბრეთ, იქნებ ჩვენ დაგეხმაროთ თქვენ. ხო, შემოგთავაზოთ რაღაცა. არა, ყოველ შემთხვევაში ესეთ ოპოზიციურ ალბათ ხელმძღვანელებთან კავშირი არა, კომფორტული, მე ვიცი, რამდენიმე ალბათ 2 კვირის წინ იყო შეკრება ადგილობრივ თვითმმართველობაში დაიბარეს ღია ტიპის ბაზრების სავაჭრო ცენტრის ჩვენი მეგობარი სხვა სავაჭრო ცენტრის დირექტორები, ბიზნესმენები და რა თქმა უნდა ჩემ ყურამდე მოვიდა და მithქვეს რომ მე გავიკვირვე მე რატომ მე მეგონა რომ იყო თემა ის აი როგორ დავლაგებულიყავით ქალაქი დაწყნარებული იყო ცოტა მაინც მოწესრიგებულიყავით მაგრამ არაფერი ამდაგვარი მე არ მიმიწვიეს თუმცა იქ საკითხი იყო COVID ტესტირებების სრულყოფილ ჩატარებაზე და მადლობა მათ გარეშეც მოვახერხე ლაბორატორიის მოყვანა ჩვენთან და გავაკეთე ტესტირებები და მაქვს დაგეგმილი კვირაში 2-ჯერ 1 თებერვლიდან გავაკეთო ტესტირებები ჩვენი თანამშრომლებისთვის მაგრამ აი არ არის ის ესე იგი არ არის ის დადებითი ენერგია მომართული რომ აი ქალბატონო ის კი არ მკითხო რომ აი ხომ არ გჭირდებით რა დაგეხმაროთ აი მე მკითხეთ აი ესე რომ გაკეთდეს მე როცა გეუნებით მე მქონდა ურთიერთობა აი ეს საზისგარ სიტუაციასთან დაკავშირებით აღიქვამე როგორც აი დამოკიდებულებას პირად ნეგატივს მათ უნდა იცოდნენ რომ ჩვენ 2021 წლის ბიუჯეტში ერთ-ერთი ესეთი მსხვილი პუნქტი რა არის დახმარებისთვის ჩადებული კითხვა არა დიახ ახალგაზრდა ოჯახების შექმნის ხელშეწყობა ძალიან საინტერესოა ძალიან და როგორ წარმოუდგენიათ ადამიანებს თავაზობენ იმას რომ თქვა 500 ლარს მისცემენ და ოჯახი შეიქმნება არაჩვეულებრივი დია ესეთი ბიუჯეტი გვაქვს და ესეთი პუნქტები თოჯინების თეატრი ვარ პროგრამები თოჯინების თეატრია ეს არის თოჯინების თეატრი თავის მხრივ კარგი არის რომ თქვა ოჯახების მასზე ზრუნავენ მაგრამ როცა რეალური პრობლემა დგას და რაღაცას ყველა გადაწყვეტილება უნდა იყოს თანხმედროვში იმ საჭიროებებთან რეალურ პრაქტიკულ არსებულ მდგომარეობასთან რაც გვაქვს ეს არის ახლა ეს არის თავარი ქვეყანაში არის ომი ჩვენ ვებძვით პანდემიას ჩვენ ვებძვით ოვაქცინობას ჩვენ ვებძვით ეკონომიკურ ჩამოშლილობას ჩვენ ვებძვით ეს როგორ შეიძლება დაგვავიწყდეს საბანკო სექტორს ებძვის საქართველოს თითეული მოქალაქე და ბრძოლა არის დაუნდობელი, მაგრამ სამწუხაროდ მოქალაქეებისთვის წარუმატებელი, იმიტომ რომ საბანკო სექტორი
კარნახობს მის კონტრაქტორს, კლიენტს, მის როგორ თქვა, მომხმარებელს, მხოლოდ თავის პირობებს და იქ არ ხდება დიალოგის სახით, აი ესე მე მათ პირდაპირ. თუმცა ბევრჯერ ყოფილა, ბევრჯერ არ ამდენჯერმე იყო მთავრობის მიერ გაჟღერებული ის, რომ თქვათ პროცენტების ეს არ უნდა მოხდეს საბანკო სექტორიდან აწევა, უნდა იყოს რაღაცა წლიური რაღაცა პროცენტი, რომ თქვათ მოქალაქეებმა შეძლონ გადახდა და ასე შემდეგ, მაგრამ გადახდა იმ შემთხვევაში თუ კი მუშაობს, ხო? და აქ შემოსავალი. უყურეთ აქ ცოტა რთულადაა, ჩემი აზრით საქმე რთულად არის. ჩვენ სახელმწიფომ შემოგთავაზა, რომ ისინი ბანკებთან შეთანხმდნენ გადავადებაზე, ეს იყო პირველი პერიოდი, პირველი 3 თვე, პირველი 3 თვე. და ჩემი აზრით იყო სამართლიანი და სწორი, რომ რადგან პანდემიით დავზარალდით ჩვენ მოქალაქეები, მეწარმეები, გაჩერებული იყო ის თავის ადგილზე პროცენტით და ძირით და 3 თვის მერე გაგვეგრძელებია მუშაობა ყოველგვარი დაპროცენტების დამატების გარეშე. იმიტომ რომ თუკი ჩემთვის იყო პანდემია, ბანკისთვისაც იყო პანდემია, მხოლოდ მე თუ დავზარალდი, მე არა მაქვს შემოსავალი, დავკარგე შემოსავალი, მე დავზარალდი, იმიტომ რომ ეროვნული ვალუტა არის კატასტროფულ მდგომარეობაში და ეს საბანკო სესხისთვის არის ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელოვანი მისი მსყიდველთ უნარიანობა. მე დავზარალდი იმით, რომ ვეღარ ვეწევი ლარის გაუფასურებას, აღარ მაქვს შემოსავალი და ამ დროს ბანკი მე პროცენტზე მიდევს პროცენტს და კიდევ მიხანგძლივებს სამუდამო გადასახადებში ვართ. ახლა არის თუ არა ეს საბანკო სექტორის დანაშაული, ფინანსური ინსტიტუტებს მე ძალიან დიდ პატივს ვცემ. ფინანსური ინსტიტუტების ჩამოსვლა არის კატასტროფა ყველა ქვეყნისთვისაც. ნამდვილად ფინანსური ინსტიტუტი მაგრამ ნამდვილად ქონდა ფინანსო მათ აქვს მილიარდ-ნახევრიანი დანაკარგი არის, როგორც მე მითხეს, კერძოდ ჩემი ბანკი არ დავასახელებ რომელსაც დანაკარგი არის, მაგრამ ეს ჩვენ ხარჯზე ხომ არ უნდა ამოვიდეს. აი, იქაც მე წერილობითაც მიმართე ბანკს. ჩვენ გატყევებულია და ფინანსური ინსტიტუტები თუ გაკოტრდება, იქნება კატასტროფა, მაგრამ ჩვენ თუ გავკოტრდებით, ვინ შეიტანს იქ? ჩვენ თუ გავკოტრდებით, ეს არ იქნება კატასტროფა. ეს ხო ერთი და იგივე არის. აი და რა უნდა ქნას ამ შემთხვევაში თქვენ როგორ გონიათ მთავრობამ რა ნაბიჯები უნდა გადადგას? პირველ რიგში მე რომ მქონდეს გადაწყვეტილების მიღების უფლება და საშუალება, აუცილებლად გავხსნიდი ტრანსპორტს. საზოგადოებრივი ტრანსპორტის გახსნა არის ისედაც აუცილებლობა შემოვიყვანეთ ახალი ტრანსპორტი და არ არის ეს ისეთი საფრთხის მატარებელი საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომ ჩვენ ახლა არა ვართ რაოდენობრივად იმდენი, რომ არის ის თუ კი ფიქრობენ, რომ ვართ რეგულაციის დაცვა, ხო? 20 ადამიანზე მეტი არ ავიდეს. დაგვიმატონ ტრანსპორტი, ჩვენ ხო დაგვიმატონ, რომ იაროს სიხშირით მეტით და ჩვენ აღარ ვიქნებით მჭიდრო ტრანსპორტში. ეს არის პირველი აუცილებელი, რაც უნდა გააკეთოს სახელმწიფომ. ეს აუცილებელი არის. მეორე, უნდა გახსნან სავაჭრო ობიექტები ისეთივე რეგულაციების დაცვით, როგორც იქნება მოლებში, აფთიაქებში და სხვაგან. უნდა თუ კი არ გაიხსნება სავაჭრო ობიექტები, ეკონომიკას აღარაფერი არ ეშველება. აღარაფერი. ეს ხალხი არის საოცრად არ ვიცი, ოპტიმიზმზე გადიან ალბათ და ის ბანკის ხსენებაზე აზანზარებს ამ ხალხს. აუცილებელი არის გახსნა ყველა ობიექტის. მესამე, აუცილებლად სახელმწიფომ რო დაგვიანოსა 1 თებერვლიდან გვექნება უფლებებიო, უნდა გვითხრას, ვისთვის ექნება ეს ფრენები და ვინ იფრენს ჩვენთან, ვინ იფრენს, საზოგადოებრივი ტრანსპორტი არა გვაქვს. ტესტირების პროცედურა, ტესტირების COVID იზოლაციის კარანტინის პროცედურა დარჩენილი არის ქვეყანაში, რომელი ტურისტი გაძლევს თუნდაც 5 დღეს 9 დღიანია ახლა როგორც მე 9-12 დღეზეა საუბარი 5 დღეს დაკეტილი სასტუმროში და რატო უნდა ჩამოფრინდეს? აი რატო უნდა ჩამოფრინდეს?
დიახ, სარესტორნო ბიზნესი, არას გასართობი ბიზნესი, არა კვტარი ეკონომიკა, რა გააკეთოს აქ? აი, რისთვის უნდა ჩამოვიდეს? აი, მე არ მეცვის. თუმცა ნათიათურნავამ თქვა, რომ მოიძებნება მაინც ის რისთვისაც უნდა ჩამოვიდეს. ეს ქალბატონი ნათიათურნავამ ბევრი რამე თქვა, ქალბატონი ნათიათურნავა იწმუნებოდა, რომ ვიზაირი, რომელიც დავკარგეთ ჩვენ და ქუთაისმა დაკარგა და პირადად მე ვიზაირის გასვლა ქუთაისთან დამისდა რამდენიმე 1000 евро, იმიტომ რომ იმ პერიოდში ჩემი ქალიშვილი უნდა გაფრენილიყო საზღვარგარეთ, სასწავლებლად სწავლობს და რამდენჯერმე მოვახდინეთ ბილეთის შეძენა და ვიზაირით მე დავფრინავდი 50 ევროთ, ნამდვილად 50 ევროს ვილნიუსში და ეხლა ბოლოს გადავიხადეთ, არ მინდა ტყუილში დამიჭიროთ, რაღაც 400 ევრომდე, რომ ქალიშვილი ჩასული იყო დანიშნულების ადგილას და ასე რომ ქალბატონ ნათიათურნავამ რა თქვა, ეს შეიძლება სულ არ იყოს სიმართლე. კარგად თუ და დაუკვირდეთ, რო ამბობს ვით არის გაჯერებული. პირველი რიგის გამოსავალი არის ის, რომ პირველი თებერვლიდან გაიხსნას დიახ. აუცილებლად სარესტორნო ბიზნესი უნდა გაიხსნას. აუცილებლად სარესტორნო ბიზნესი, იმიტომ რომ ისინი დელივერიზე ვერაფერ მოგებას ვერ ნახულობენ. აბსოლუტურად, არავითარი დელივერი არ უშველის სარესტორნო ბიზნესს და დასაქმებულთა რაოდენობა შემცირებულია კატასტროფისას და ეს უმუშევართა არმია. ეს იქნება ყველა სარჩენი, თქვენი სარჩენიც იქნება ქალბატონკეთ და ჩემი სარჩენით, იმიტომ რომ ამ ხალხს ფიზიკურად არ ექნებათ სახსრები, რომ შეიძინონ, იმოძრაონ და რაღაც საშუალება მოიძებნონ. ძალიან რთული მდგომარეობა და აბსოლუტურად უნდა გაითვალისწინოს ხელისუფლებამ ის მდგომარეობა რაში გასაგებია რომ არის კოვიდი, მაგრამ რეგულაციების დაცვით შეიძლება ყველაფრის ეტაპობრივად და ნელ-ნელა ასე ვთქვათ ამუშავება და სხვა ქვეყნებშიც არის ეს შეზღუდვები, მაგრამ ნუ სხვა ქვეყნებში ეკონომიკებია ძლიერი ვთქვათ ევროპის ქვეყნებში და მათ შეუძლიათ მათი მოქალაქეები გარკვეული მართლა კარგი და ნორმალური კომპენსაციების მიცემით უზრუნველყოფენ. მე ვერ გამიგეთ არა ვარ წინააღმდეგი აი რეგულაციების. არა, მესმის აბსოლუტურად. მაგრამ აუცილებელია გახსნა, მე ამას ვამბობ. მე არა ვარ ნამდვილად რეგულაციების წინააღმდეგი. ეს უნდა გავიგოთ, რომ და ზუსტად ეგ არის რეგულაციების დაცვით, ოღონდ უნდა გაიხსნას აუცილებლად. რეგულაციების დაცვით უნდა გაიხსნას. რეგულაციების გარეშე ნამდვილად არა. ოღონდ თუ კი არ გავიხსნებით, ეხლა გვაქვს დრო კიდევ ხო? ცოტა დრო და აი სწრაფად ვიტყვი. აი მე მაინტერესებს, ჩვენ ვართ ჩაკეტილები უკვე 8 თვეა, 9 თვეა ხო? ალბათ რაც მარტში ჩაიკეტა და მარტიდან მოყოლებული ხო? თითქმის წელიწადი გახდება 2 თვეში, რაც ვართ დაკეტილები. დაკეტვა სახელმწიფოს სჭირდება იმისთვის, რომ შეზღუდვების დაკეტვის პერიოდში მოამზადოს ქვეყანა და თავისი უწყებები იმ დონეზე, რომ გახსნისთანავე დაიწყოს რეაბილიტაცია ჩვენი მოქალაქეების ფინანსური, ეკონომიკური ჯანდაცვის და ხოლმე. აი რა გაკეთდა ამ დაკეტვებით? აი ეს მაინტერესებს, რა გაკეთდა? რა შედეგი მივიღეთ? შედეგი მივიღეთ, აპნოეს აპარატები ვიყიდეთ, ხრინის აპარატები, ნუ სასაცილო არის. კიდევ შედეგი ის არის, რომ 5.9 მილიონის ვიყიდით მოპედებს, რომლითაც ჩვენი ექიმები იქროლებენ ჩვენთან. თუ ხო ეს ხო ფანტასტიკის სფერო ამ ქვეყანაში არა, თოჯინების თეატრში ვარ, ქალბატონო-ქეთი. სამწუხაროდ მე ესეთი ვარ პირდაპირი და არ ვერიდები ესე საჯაროდ. ქალბატონო ნატო, ძალიან მინდა რომ აი მართლა, იმიტომ რომ თვითონ მოქალაქეზე მართლა ალბათ ნერვების ომიც არის უკვე. ნერვების ომია. ხო, რომ აი რაღაცა გჭირდება ვერ ყიდულობ, მე რაღაცა ონლაინ ეძებ ამას ყველაფერს და ნუ დამეთანხმებიან ადამიანები, ვინც გვისმენს და გვიყურებს, რომ ყველა რა მდგომარეობაში ვართ, როცა ელემენტარულად რაღაცა გაგიფუჭდა სახში და მაღაზიაში ვერ მიდიხარ რომ იზიდო, ხო? ამიტომ აუცილებელი არის, უნდა იყოს რეგულაციები დაცული, მაგრამ უნდა გაიხსნას ეს ყველაფერი, რომ რაღაცნაირად ადამიანებმა რეალიზება შეძლოს საკუთარი თავის და ფულადი რესურსებით. გააკეთებს, შედეგი იქნება სავალალო. ხო. შედეგი იქნება ძალიან სავალალო. აპელილებენ რომ სიმშილის გულისთვისო ქართველი ხალხი ქუჩაში არ გადესო. ხო. ასეთი წარმოდგენა ისტორიულად არ გვჩვევია ქართველებს. მაგრამ ძალიან თუ გაგვიჭირდა. სავალალო იქნება, სავალალო ყველა დადგება ფეხზე და ყველაფერს მოსთხოვს. იმიტომ რომ ჩვენ ადამიანებს მოქალაქეებს გვაქვს მოვალეობები და უფლებებიც გვაქვს.
კი ბატონო და თან აქცენტი იმაზე რომ თქვა და საქართველოს სამდით ქალაქ თბილისში, ქუთაისში და რუსთავში იმიტომ არ იხსნება რომ უფრო მეტი არის შემთხვევები კოვიდის, ხო? ბოლო სტატისტიკა დღეს რაც იყო, აბსოლუტურად დაკლებული არის ახლა და ბოლო დღეებია კლებისკენ მიდის და იქნება ესეც გაითვალისწინოს ჩვენმა ხელისუფლებამ და იქნება ამასაც და ნამდვილად პირველი თებერვლიდან სულ ყოფილად აღადგინონ უკვე ყველა ტიპის მუშაობები და თქვა რასაც უძახიან წერტილოვანი აღარ იყოს და ხო ადამიანებს შეეძლოთ ნორმალურად ცხოვრება ნორმალურად დაუბრუნდნენ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნატო სამწუხაროდ ჩვენი ეთერი აღარ იძლევა მეტის გაგრძელების საშუალებას. მე ყოველთვის მოხარული ვიქნები ჩემს ეთერში თქვენი სტუმრობის და წარმატებები მინდა გისურვოთ თქვენ საქმიანობაში. ჩვენ რადიო მსმენელებს კი შევახსენებ რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ყველაფერზე და ვლაპარაკობთ დღეს იმ სანქციებზე თუ იმ შეზღუდვებზე რომელიც სახელმწიფომ დააწესა COVID პირობებში. საერთო პულთან ირაკლი მაჩიტაძე მუშაობდა, მე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით კარგად ზანდებოდეთ. ვლაპარაკობთ ყველაფერზე. ვლაპარაკობთ ჩვენს ცხოვრებაზე, გამოწვევებზე, წარმატებებსა თუ წარუმატებლობაზე. ვლაპარაკობთ შეუზღუდავად, თქვენთან ერთად, ადამიანებთან, რომლებსაც გაინტერესებთ რა ხდება ჩვენს გარშემო. რა ხდება კულტურაში, სპორტში, განათლებაში, ეკონომიკაში, პოლიტიკაში. ვლაპარაკობთ ყველაფერზე. ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს 17-დან 18 საათამდე. ძველი ქალაქის ეთერში. 18 საათი და 9.